საღამომ შვიდობის პირდაპირ ეთერშია გადაცემა პოლიტიკური ინტერვიუ, მე დათა გვასალია ვარ. ევროკომისიამ საქართველოს სტატუსთან დაკავშირებული საკითხის განხილვა გადადო და პირობების შესრულების ანგარიშს არა მიმდინარე წლის ბოლოს, არამედ 2023 წელს განიხილავს. ევროკავშირში მიხვდნენ, რომ ექვსთვიანი ვადა საკმაოდ მცირეა 12 რეკომენდაციის შესასრულებლად, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ პირველი რეკომენდაცია დეპოლარიზებას ეხება. Albat da inaxes Europashi rom opozitsia aratu chaerto depolarizebis protsesshi. Aramet pirikit upro da upro ghrma polarizatsiis politika airchia. Kho da akhla radikalebma sakmiani politikosebis imidji moirges. Merera rom Eurokomissiam dro gaakhangzliva. Chven mains dekembramde unda shevasrulot qvelaperio. Isev da isev am ganzkhadebebs mati autorebis sakhelebi rom chamovashorot sakmiani saubris elpers namdvilat sheidzenda. Magram ganmeordebi ხალხი, რომელიც ერთხელაც არავის უნახავს არც კომიტეტებზე და არც სამუშაო ჯგუფებში, სადაც სწორედ ევროკომისიის 12 რეკომენდაციაზე და მის შესრულებაზე მსჯელობენ, მათგან ნამდვილად სასაცილოა და გამაღიზიანებელიც კი საზოგადოების ასე ღიად შეცდომაში შეყვანა. Ნუ, მცდელობა უფრო. ისიც უნდა ითქვას, რომ ხალხის მოტყუების მცდელობები მათ დღის წესრიგად გადიქცა. Ai მაგალითად კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით საზოგადოებაში რევოლუციური მუხტის გაღვივებას ასე ცდილობდნენ. Მათ აწარმოეს ფეიკ პროპაგანდა იმასთან დაკავშირებით, რომ კანდიდატის სტატუსის მიღებით საქართველო მოიპოვებდა რაღაც დამატებით ფინანსურ დახმარებას. Თუმცა ამას მაშინვე უპასუხეს მართველი გუნდიდანაც. Საექსპერტო წრეებშიც იქნა ახსნილი, რომ სტატუსი დამატებით დაფინანსებას არნიშნავს. Მომზადდა სიუჟეტები ამ თემაზე, მაგრამ რადიკალური ოპოზიცია და მათი დანამატები NGO-ებიდან თუ სამოქალაქო აქტივისტებიდან ჯიუტად უმეორებდნენ საზოგადოებას ტყუილებს. Გასაგებია, რომ მათ არავისი ჯერათ, გარდა საკუთარი თანამოაზრეებისა, მაგრამ იქნებ ევროკავშირის ელჩს მაინც დაუჯერონ, რომელმაც პირდაპირ ყოველგვარი მიკიბ-მოკიბის გარეშე თქვა, რომ კანდიდატის სტატუსი არანაირ დამატებით დაფინანსებას არნიშნავს. Ამასთან დაკავშირებით ღიად გააკეთა მან დღეს განცხადება და ყველა შეუძლია ეს განცხადება ნახოს. Აქვე დაესვა ბოლო წერტილი რადიკალებისა და მათთან დაკავშირებული ჯგუფების ფეიკ პროპაგანდას ჰაერიდან მოტანილ დაფინანსებაზე კანდიდატის სტატუსის პირობებში. Კიდევ ერთი დიდი წერტილი დაესვა ეგრეთ წოდებული ტექნიკური მთავრობის შექმნას და რიგარეში არჩევნების მოთხოვნას, რომელსაც რადიკალები ისე გვასაღებდნენ, თითქოს დასავლეთის მხარდაჭერა ჰქონდათ. გვახსოვს ყველას ბრიუსელის დერეფნებიდან გაკეთებული განცხადებები. იქედნებოდა ოპოზიციის ნაწილი, ჩვენს გეგმებს დასავლელი პარტნიორები მხარს უჭერენო. Არც ტექნიკური მთავრობა და არც რიგარეში არჩევნები. Სწორედ ამას ნიშნავდა ის, რაც ელჩმა ჰარცელმა დიპლომატიური ენით უთხრა ოპოზიციას. Კერძოდ, ჰარცელმა განაცხადა, რომ ქართველ ხალხს 4 წელიწადში ერთხელ აქვს შესაძლებლობა ხმამისცეს იმ პარტიას, რომელიც მათ მოლოდინებს ამართლებს და უარი თქვან მათზე, ვინც მათ მოლოდინს უცრუებს. საინტერესო პროცესების მომსწრენი ვართ. Როდესაც ჩვენს თვალწინ ვხედავთ მაგალითად ობიექტურ ევროპას და რასა იუკნევიჩიანეს ევროპას. Პირველ შემთხვევაში ფაქტები განსაზღვრავს ევროპის პოზიციას. ქალბატონ იუკნევიჩიანეს შემთხვევაში კი მისი ევროპული ღირსება ნაცების კარნახს ექვემდებარება. შეიძლება მხოლოდ კარნახსაც არა, კიდევ სხვა რამეებს, მაგრამ ამაზე ახლა არ დავკონკრეტდებით. Ხედავთ ორ შეერთებულ შტატებს. Ერთს მაიკ მაკფოლი წარმოადგენს, მეორეს კი შტატების ოფიციოზი. მაკფოლი იმ ამერიკას წარმოადგენს, რომელიც ფაქტების გარეშე უარგუმენტოდ საუბრობს, რომ საქართველოში უეჭველად იქნებიან ადამიანები, ვინც პუტინის ომს ხარს უჭერს. მასთან მირბიან რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებიც და საქართველოს შეურაცხყოფელს მაკფოლს სანქციების დაწესებას თხოვენ საკუთარი ქვეყნისთვისაც. Ხოლო კონგრესი, რომელმაც მიიღო საკანონმდებლო აქტი, თანაც ორპარტიული მხარდაჭერით, რომელიც შავი ზღვის რეგიონისა და საქართველოს მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების მზარდ ინტერესსა და მტკიცე მხარდაჭერას ადასტურებს, ეს უკვე მეორე ამერიკაა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი ადასტურებს იმასაც, რომ ძალიან ბევრი ელოდება შტატების ელჩის პასუხს დეპუტატ ყაველაშვილის მიერ დასმულ კითხვებზე. თუმცა ამ დრომდე პასუხები არ ისმის ელჩისგან. Რაც შეეხება პასუხების თემას და უშუალოდ აღნიშნულ თემებზე პასუხებს და არა მხოლოდ, ნამდვილად ვიცი, რომ ჩემი სტუმარი გაგვცემს ამ კითხებზე პასუხს. ჩვენ არ მოგვიწევს ამ პასუხებზე დიდი ხნის ლოდინი. დავით ქართველიშვილი ანალიტიკოსია ჩემთან სტუმრად. დიდი მადლობა ბატონო და მოწვევისათვის. მე მინდა ამ თემას შევეხო, რომ რაღაც ამ ბოლო პერიოდში ჩვენ აშკარად ვხედავთ ორ სახოვნებას, ესე ვთქვათ. ორნაირ ევროპას, ორნაირ ამერიკის შეერთებულ შტატებს,
ძირითადად რომელიც ობიექტურობით გამოირჩევა და ფაქტებზე დაყრდნობით, ამის მიუღებლობა აქვს აქ კონკრეტულ რადიკალურ ჯგუფებს. მაგრამ ის, ვინც ახმებშია, როგორც მათი, არ ვიცი, სახელმძღვანელო ქადაგებს, მასთან მირბიან და ცდილობენ, რომ მაქსიმალურად დააზიანონ ქვეყნის ეროვნული ინტერესები. Ეროვნული ინტერესები, რადგან საზოგადოების უმრავლესობა ვიცით, რას უჭერს მხარს საქართველოში და რა პოლიტიკას უჭერს მხარს. Თქვენი შეფასება აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. Მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენი ურთიერთობები ჩვენს პარტნიორებთან გადის არა პოსტკოლონიალურ რაღაცა სიტუაციაზე, არამედ მართლაც პარტნიორულ ურთიერთობაზე, როდესაც მოსულ, ასე ვთქვათ, შენი პარტნიორისთვის, შენი მეკავშირისთვის, თუნდაც მწარი სიმართლის თქმა. Rata გადაარჩინო, rata მის რეპუტაციაზე იზრუნო, rata საერთო საქმე არ გააფუჭო. Და ეს არ არის რაღაცა, ან უხეში მოპყრობა, ან უხეში რიტორიკა ჩვენი მხრიდან. Ეს არის რეალობის აღქმა, აბსოლუტურად რეალობის აღქმა და ის სურვილი, რომ ჩვენი ურთიერთობები გამოვიდეს რაღაცა ჩიხიდან და არ დაუშვას დასავლეთმა საბედისწერო შეცდომა საქართველოსთან, რომელიც ჯერჯერობით არის უკანასკნელი ფორპოსტი აი ამ პროდასავლური ინტეგრაციისა, რომელსაც 30 წელიწადზე მეტია არ შეუცვლია თავისი დამოკიდებულება ამ საკითხისადმი და რომელსაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, უდიდესი ზვარაკი შევწირეთ სიცოცხლეების სახით, ტოლვილების სახით, დანგრეული ჩამონგრეული ეკონომიკის სახით და იმ 9 წლიანი საშინელი რეჟიმის სახით, რომელიც ფაქტიურად საკონცენტრაციო ბანაკი იყო და არა სახელმწიფო. Ამიტომ მე მგონი, რომ აი ამ ჯანსაღმა აზრმა გაიღვიძა ჩვენს პარტნიორებში მათი დიპლომატების სახით თუნდაც, რომლებიც მიხვდნენ, რომ ორი ვარიანტი აქვთ. Ან ევტანაზია ჩაუტარდეთ მათ, ან კომიდან უნდა გამოვიდნენ სასწრაფოდ. Და იმიტომ რომ ევტანაზიის არაფერი არ აკლდა წინ, იმიტომ რომ ყველა რესურსი ამოწურა მათ მიერ, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს შთაბეჭდილება გვექმნებოდა ყველას, მათ მიერ ფსონ დადებულმა ოპოზიციამ ყველა რესურსი აბსოლუტურად ამ 9 წლის განმავლობაში დაწყებული არჩევნებით, რომელიც ვერა და ვერ მოიგეს ისე, როგორც მათ უნდათ რომ მოიგონ, გაგრძელებული რაღაცა ან ბელადის გარშემო, ან მათი მედია მაგნატის გარშემო ატეხილი არ შემდგარი რევოლუციით, ბოლოს უკვე ეგრეთ წოდებული არასამთავრობო სექტორი, რომელიც ჩამოყალიბდა კონტრსამთავრობო სექტორად, მათაც ვერ გააკეთეს ვერაფერი და ერთიღა დარჩა და ხუმრობდით კიდეც მაგ თემაზე, რომ თვითონ დიპლომატები გამოსულიყვნენ რუსთაველზე ტრიბუნაზე და მოეხდინათ რაღაცა ბოლო მცდელობა აქ რაღაცა გადატრიალების. ახ, ყველაფერი მიდიოდა აქეთკენ, რასაც დავარქვი კიდეც ევტანაზია, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ კომიდან გამოვიდნენ, გამოდიან, ყველანი ერთად არა, მაგრამ ეტყობა ეს პროცესია, ზოგი კომაში ჯერჯერობით ჩარჩენილია, მაგრამ რადგან ერთი გამოვიდა, მეორე გამოვიდა, არის შანსი, რომ ის მთავარიც გამოცოცხლდება ყოველ შემთხვევაში და იმ ჯანსაღ პოზიციას დაიკავებს, პარტნიორულ პოზიციას, რომელსაც მთელი საქართველო მისგან ელოდება. აი, უნდა კითხოთ, როგორ გონიათ უშუალოდ აი აქ დასავლეთს, როდესაც ვახსენებთ ჩვენ, მათ შორის ევროკავშირს, მათ შორის ვაშინგტონზე, როდესაც ვსაუბრობთ, ხომ? ჩვენ ვხედავთ, რომ რადიკალური ოპოზიცია საკუთარი პროპაგანდით მათ შორის ცდილობს, რომ წარმოაჩინოს მათივე ლობისტების ან მათდამი ლოიალურად განწყობილი პოლიტიკოსების დასავლეთიდან პოლიტიკოსების განცხადებები მთლიანად, მაგალითად, შეერთებული შტატების პოზიციად ან მთლიანად ევროკავშირის პოზიციად. მაგრამ როდესაც ჩვენ ფაქტებს ვხედავთ, რომ აი თუნდაც რასა იუკნევიჩიანე და კუბილიუს იუკნევიჩიანეს ვერ გამოვთქვამდი თავდაპირველად, იმდენად ხშირად მომიწია ამ სახელის და გვარის გამოთქვა ისლანდიური ვულკანების სახელწოდებას გეცოდინება შენ. ბოლო პერიოდში ესე ვთქვა გამიადვილდა და ამიტომ ხშირად ვახსენებ. მათ შორის ვაშინგტონიდან ბატონი მაკფოლი, ხო? და მის განცხადებებს წარმოგვიჩენენ თითქოს, რომ ეს არის რაღაცა ოფიციალურად შტატების ან ოფიციალურად ევროკავშირის პოზიცია, მაგრამ ხედავს საზოგადოება იქაც განსხვავებულ აზრს და შეიძლება ითქვას, რომ იდეოლოგიურად დაპირისპირებულ მხარებს, იმიტომ რომ შეუძლებელია ერთი ადამიანი ამბობდეს საქართველოზე ისეთ რამეს, რასაც ამბობს, წამებდეს მას და იქვე იგივე დარბაზში ან იგივე ქვეყანაში მეორე ოფიციოზი მხარდამჭერის აქტს გამოსცემდეს, დაინტერესების გაზრდაზე საუბრობდეს ქვეყნის მიმართ და ასე შემდეგ, ხო? როდესაც ცისკარიშვილი და დეკანოიძე
ჩადიან შტატებში მაკ ფოლთან შესახვედრად და მასთან სურათის გადასაღებად, ნუ აბსოლუტური ანალოგია ჩემთვის, რომ ლილოს ბაზრობაზე წასულიყვნენ ჯორჯო არმანის პროდუქციის საყიდლად. Რა. იმიტომ რომ ესე იგი second hand პოლიტიკოსებთან ისეთი სიხარულით ცდილობენ საკუთარი ქვეყანა გააშავონ, დააზიანონ. Ჩვენ გვახსოვს რამოდენიმე წლის წინ რამ ხელა იფურია და აჟიოტაჟი ქონდა. კი ბატონო, ხო, ანუ აი ლილოს ბაზრობაზე ჩადიან ვაშინგტონში. იმის მაგივრად რომ ბუტიკებში იარონ და რაღაც ბრენდული ტანსაცმელის მაღაზიებში, მაგრამ დადიან აი ამ. მე მგონი არიღებენ ბრენდული მაღაზიებში. ხო, შეიძლება, მაგრამ ხო გახსოვთ რაღაცა ისე იყო, რა ქვია, აჟიოტაჟი რო იყო, რომ არიქა 20%-ით თუ აწვდები, ისა რა ქვია, დაფინანსებას რომელიღაცა წელიწადს, მგონი 2020 წელიწადს დაფინანსებას 20%-ით უკვეცავენ საქართველოში და ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტში რაღაცა სეკვესტირებული ბიუჯეტი და როგორ უხაროდათ ეს ყველა. და რამდენიმე დღეში რადიკალური იმის მაგივრად, იმიტომ რომ ის იყო რა ქვია, საარჩევნო წელიწადი იყო, ყოველ წელს საარჩევნო, მაგრამ განსაკუთრებული იყო საპარლამენტო არჩევნების წელიწადი იყო. იმის მაგივრად, რომ იქ second hand-ებთან არ ქონოდათ ურთიერთობა და სერიოზულ, თქვა, თუნდაც თავის ლობისტ, მაგრამ მოქმედ კონგრესმენებზე გასულიყვნენ წინა საარჩევნო და ეთქვათ, მოდით 20%-ით კია შეუკვეცოთ, 25-ით გაუზარდეთ. ეს ყველაფერი წინა საარჩევნო თავის ნამოქმედად გამოეჩინათ, ასე ვთქვათ, ხო, მიეწერათ ეს დიდ საშვილიშვილო საქმეთ და შეიძლება ერთი რამოდენიმე პროცენტით მეტი აიღოთ იმ არჩევნებზე, ხო, მაგრამ მათ ცნობიერებაში, მათ აზროვნებაში ეს ძალიან რთული პარტია, ეს საჭადრაკო პარტია არ არის. ისინი ჩაპაევს თამაშობენ საჭადრაკო დაფაზე მთელი ცხოვრება და ამიტომ ყველაფერს აკეთებენ მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიმართულებით, რაც შეიძლება მეტი ზიანი მიაყენონ ქვეყანას. ისინი უსამშობლო პოლიტიკოსები არიან და ამ კუთხით ცოდონიც არიან, იმიტომ აი მათ ყველას აქვს ეს პიროვნული რაღაცა ხინჯი, ხარვეზი, რომლითაც ისინი დადიან ამ ქვეყანაზე და გონიათ, რომ რაღაცას წარმოადგენენ და გონიათ, რომ რაღაცას აკეთებენ. გაფუჭების მეც არაფერს არ აკეთებენ. 20-23 წლისთვის გადაიდო, მოკლედ ეს განხილვა კანდიდატის სტატუსის შესახებ და ამასთან დაკავშირებით ოპოზიციას აქვს ასეთი პოზიცია. ოპოზიციას მე ყველას არ გულისხმობ, იმიტომ რომ უკვე უნდა გავყოთ ეს ჯგუფები ერთმანეთისგან. დაიმსახურეს ეს ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ოპოზიციის ნაწილს, რომელიც კონსტრუქციულია, არ ეთანხმება ბევრ რამეში ხელისუფლებას, აკრიტიკებს, მაგრამ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ის კონკრეტულ ნაბიჯებს. კი, ნამდვილად უნდა გავყოთ, უკვე აღარ შეიძლება მათი ერთი კალათაში. რადიკალურ ოპოზიციაზე ვსაუბრობ ახლა ამ კონკრეტულ მომენტში. ჩვენ ხედავთ, რომ პირველები გამოვიდნენ და იძახიან, რომ აი დეკემბრისთვის აუცილებლად უნდა ვიმუშაოთ. კი. მათი განცხადებები რომ მოისმინოთ, ანუ სამუშაო საქმე, ბევრი საქმე გვაქვს, დრო არითმეს და ასე შემდეგ. თუმცა რეალურად ჩვენ ვხედავთ, რომ ისინი ბოიკოტს უცხადებენ სამუშაო ჯგუფებს, არ დადიან კომიტეტებზე, აცდენენ. პირველ პუნქტში წერია დეპოლარიზაცია, რომლისკენაც პირველი ნაბიჯი ხელისუფლებამ გადადგა, როდესაც ყველა ერთად მოიწვია ერთ მაგიდასთან, რომ ვიმსჯელოთ ამ საკითხებზე და ჩამოყალიბდეთ რაღაც კონკრეტულ გეგმაზე. მაგრამ ოპოზიცია, რადიკალური ოპოზიცია იძახის, რომ არა, ჩვენ ეგ არ გვაინტერესებს, ჩვენ ერთმანეთში უნდა ვისაუბროთ და ჩვენ დავდებთ გეგმას და მერე ამას უნდა გაყვეს ყველა. თქვენ როგორ ხედავთ მთელ ამ პროცესს? აი ამ განცხადებებს, როდესაც ისინი საუბრობენ, რომ თან საქმე ბევრია და დეკემბრამდე ჩვენ ეს უნდა მოვასრულოთ და თან პარალელურად ბოიკოტს უცხადებენ იმ ჯანსაღ პროცესს, რომელშიც ოპოზიციის ნაწილიც იღებს მონაწილეობას და სამოქალაქო სექტორიც ჩაერთო. კი ბატონო. მათი ნორმალური მდგომარეობა ბოიკოტის რეჟიმში იყვნენ, ნორმალური. 2020 წლის არჩევნების მერე 7 თვე ვიყავით ბოიკოტის რეჟიმში, ხომ? იმიტომ რომ არ დაიდო ის შედეგი, რა შედეგსაც ელოდებოდნენ, ხელისუფლებაში ვერ მოხვდნენ. 21 წელს ბოიკოტი იყო, იმიტომ რომ არ დაიდო ის მათალია უკვე გაუქმებული დათქმა შარლ მიშელის რაღაც 53%-იანი, ხომ? იმიტომ რომ უფრო მეტი აიღო მაშინას, მაგრამ მოლოდინი იყო იმისი, რომ ნუ ვერ გადალახავენ და ამ დათქმას ჩვენ დაუბრუნდებით. ესეც არ გამოვიდა. ეხლა აბსოლუტური შეგრძნება მაგდა, ჩვენ ამას ვხედავთ. მათ არ სურთ
რომ ამ ხელისუფლების პირობებში თუნდაც ეს წევრობის კანდიდატის სტატუსი ჩვენ მიგვა ნიჭონ. Იმიტომ ეს ნიშნავს აი იმ ბოლო ასე ვთქვათ მათ სამარეში ბოლო ნიჩბის შეყრა მიწისა, იმიტომ ამის მერ მათ არაფერი შანსი არ აქვთ საერთოდ, პოლიტიკური შანსი არ აქვთ. ისინი აქამდე როგორ მიაღწიეს აბსოლუტური ბოიკოტის რეჟიმით, ხო, დესტრუქციის რეჟიმით, ჩვენ ყველაფერს ვხედავთ, ეს ასახულია იმ რეიტინგებში, რომელიც კლებულობს ყოველ წელიწადს. იმიტომ საფრთხეა ეს, ისინი საფრთხეს ხედავენ ამ ყოველივეში იმის, რომ მათი ფუნქცია უბრალოდ იკარგება. კი ბატონო, აი იყოთ ერთი ვარიანტი, ხო? თქვა ევროპარლამენტარმა, რომ იქნებ 23 წელზე გადავიტანოთო აი ამ დათქმების რეკომენდაციების შესრულების შეფასება, ხო? Da, amas moqva ragatsa ajiotaja kho khedavt da ragatsa titis chvenebit imave deputats o metkvat modit oktobris bolos ganvikhiloto igive ritorika ikneboda i kho khedavt tvlian rom azri ara ak ra gatseluas drois maints agadzleven am kandidats da jobia oktobris bolos maints utkhrat am khals am gaqirvebulebs amas am gaqirvebul khelisuflebas amiton chven rodesats velodebit da molodini gvak ragatsa ai konstruktsiuli midgomis kho an jgupebshi chartvis ან გეგმის განხილვის, ნუ აი რატომ ვიტყუებთ, თავს ვიტყუებთ, აი ილუზიაში რატომ ვიმყოფებით? აღარა ვართ ამ ილუზიაში. ამ ადამიანებს ჩვენ უნდა შევთავაზოთ, იმიტომ რომ დათქმაში წერია შესთავაზე, დათქმებში წერია რომ აი ამათთან მოახდინე დეპოლარიზაცია და არა სხვასთან და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, მაგრამ თითოული დესტრუქციული ნაბიჯი მათი მხრიდან უნდა იყოს აი აღწერილი ყოველდღიურად ვიდეო წერილობითი დოკუმენტის სახით და უნდა იგზავნებოდეს. წაიკითხავენ ბოლომდე, არ წაიკითხავენ, ეს ჩვენი პრობლემა არა. ჩვენ უნდა ვაგზავნიდეთ აი ამ დოკუმენტებს მათი დესტრუქციის ამსახველი ფაქტებით, რომ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, მაგრამ ამათთან აი აზრი არა აქვს რა. არ შეიძლება ისეთი დათქმა დაგიდონ, რომ ექვს თვეში მაიმუნი უნდა, მაიმუნს უნდა ასწავლო ნებისმიერი ენა რა, ან ვერ ასწავლი რა, გამოვიცხულია. ხო, ისინი წაიკითხავენ ბოლომდე თუ არაო ახსენეთ და თქვენ შემთხვევით არ ახსენებით ამას, რა საკვირველია და აქედან გამომდინარე მე უნდა კითხოთ იმ პასო გაუცემელ კითხვებთან დაკავშირებით და ზოგადად აი ამ პროცესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რაც ეს პროცესი დაიწყო ჩვენ არ გვისაუბრია ამ ფორმატში და აქედან გამომდინარე მაინტერესებს თქვენი მოსაზრებები. Დაისვა საჯაროდ კონკრეტული კითხვები, იყო კონკრეტული წერილი, იყო კონკრეტული ფაქტები. კი. Ну, ბოლომდე არ არის დაკითხული, როგორც გავიგეთ ეს წერილი, მაგრამ ну რაც არის დაკითხული, იმაზე რას ფიქრობთ? თქვენ გამოხმაურება როგორი ჰქონდა? Სულ რომ არ ქონოდა დაკითხული, ხო? დიპლომატია, ქალბატონი, ხო? აი ეს რა მათქმევინა? ეს ხომ არის არა წერილის ავტორის შეურაცხყოფა. ეს არის საქართველოს მოსახლეობის იმ დიდი ნაწილის შეურაცხყოფა, რომლის სახელით ეს დეპუტატი კონკრეტული მოგმართავ ღია წერილით, ხო? სულ რომ მიუღებელი იყოს თქვენთვის, ხო? სულ რომ უინტერესო იყოს თქვენთვის, შეურაცხყოფა მიაყენო ამ მოსახლეობის უმეტეს ნაწილს, იმით რომ მე ბოლომდეც კი აწამიკითხია თქვენი წერილი იმდენად უინტერესოა ჩემთვის. ეს რა მათქმევინა? ეს იყო აი აბსოლუტური ნონსენსი ჩემთვის. დიპლომატთან მაქვს საუბარი, დიპლომატზე მაქვს საუბარი. ეს ვიღაცას რომ მეთქვა, თქვა პოლიტიკოს, ხომ, ოპოზიციოს, რადიკალს კიდევ გავიგებდი, მაგრამ ადამიანი, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს კითხვებზე პასუხის გაცემას, ხელი უნდა შეუწყოს იგივე დეპოლარიზაციას, ხომ, ხელი უნდა შეუწყოს იმას, რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის უმეტესი ნაწილის კითხვები პასუხგაუცემელი არ დარჩეს. როგორც მინიმუმ ან გაემიჯნოს რაღაცა თემებს, რომლებსაც თავისი დუმილით თუ რაღაც მინიშნებებით საუბრით, ხომ, უფრო ამძაფრებს, რაღაც ეჭვებს, უფრო ამძაფრებს რატომღაც იმ ანტიდასავლურ განწყობებს და ანტიამერიკულ განწყობებს, რომელიც არ უნდა იყოს დაკავშირებული ამ ერთი ადამიანის რაღაცა ფიგურასთან მიმართებით. იმიტომ რომ ჩვენ ეს პერიოდი გავიარეთ, მიხეილ სააკაშვილის რეჟიმმა გააკეთა ყველაფერი, რომ ამ ქვეყანაში პროდასავლური სიმპათიები ნულამდე დაყვანილიყო. იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც იბრძოდნენ აი ამ ევროინტეგრაციისთვის, ჩრდილოატლანტიკური ინტეგრაციისთვის, ეს არიან ადამიანები, რომლებმაც საბჭოთა კავშირიდან მოასწრეს გამოსვლა, ისე რომ იმ ბუნებრივ დაშლას საბჭოთა კავშირის აძდაელოდნენ.
Torem შეიძლება ჩვენი ვთქვათ აფხაზეთთან თუ სამაჯაბლოსთან ურთიერთობები სულ სხვა წელში განვითარებულიყო, მაგრამ ჩვენ ეს გავაკეთეთ. გავაკეთეთ ნიშნად იმისა, რომ ჩვენ გვინდა დასავლეთი, ჩვენ გვინდა ევროპა. Და როდესაც აი ამ მოსახლეობას, რომელიც იმყოფებოდა საკონცენტრაციო ბანაკის პირობებში, დასავლეთმა ხომ არაფერი არ გაუკეთა. Ათ სიტყვით, ათ საქმით, აბსოლუტურად არაფერი, ხომ? Აი ამან შექმნა ზუსტად ის ანტიდასავლური, ანტიამერიკული განწყობები, რომლებიც ნელ-ნელა, ნელ-ნელა ამის რეაბილიტაცია მოხდა 2012 წლის ოქტომბრიდან, ხომ? Ჩვენ კვლავ დავინახეთ საკუთარ თავში ის პოტენციალი, რომ ჩვენ შეგვიძლია გენდოთ. Magam, ეხლა amis დრო იქნებოდა, როდესაც თქვენი დუმილით, თქვენი ორაზროვანი პასუხებით, თქვენ ისევ იმ რელსებზე გინდათ დაგვაბრუნოთ, რატომ, რისი გულისთვის. Სხვადასხვა ევროკავშირის ელჩის გუშინდელი თუ დღევანდელი აი ეს მცელი განცხადებები მიანიშნებს იმაზე, რომ ყოველ შემთხვევაში ევროკავშირის ელჩი მიხვდა, რომ რას ელოდება, რა პასუხებს ელოდება საქართველოს საზოგადოება და შეეცადა ამ კითხვებზე გულწრფელი და ჩვენთვის საჭირო პასუხების გაცემა. Იმიტომ ამას უკვე მოწყურებულები ვართ. Ჩვენ აღარ ვიცით რითი მოვაწონოთ თავი ამ დასავლეთს. Მივდივართ მათ მიერ ნაკარნახევი რაღაცა თამაშის წესებს მივყვებით, არ მოსწონთ. Რაღაცას ითხოვენ კიდევ ჩვენგან. ვეკითხებით რას ითხოვთ, პირდაპირ გვითხარით, არ გვეუბნებიან. Ვიწყებთ მათემატიკურად აი ამ პასუხების მოძებნას, გვაბრალებენ რომ ეს ფსბ სახელმძღვანელოებში ამოიკითხეთ ეს ყველაფერი და ზუსტად აი ამ კითხვებზე იყო გასაცემი პასუხი. Არა და რეალურად ეს ამოვიკითხეთ კი არა, მოვისმინეთ მაგალითად გაურის განცხადება. Კი ბატონო. ნინო ლომჯარიას განცხადება. Კი ბატონო, რომელი ერთი ვთქვა კიდე. Ეს ხო ფაქტებია. Კი. ა მე აუცილებლად უნდა შევეხო ჩანაწერის თემას. Რომელიც ეხება სოსო გოგაშვილს და კრიტიკულ მედიას, როგორც დაიქვეს სახელი. Თუმცა საზოგადოების უმრავლესობაში fake მედიის სახელით არიან ხოლმე ცნობილი. ესეც დადასტურებული ფაქტებით, აი ძალიან მაგარი გამოვლინება იყო ამ ყველაფრის გუშინ მაშველთან მთავარი არქივ ჟურნალისტის და მაშველის კომუნიკაცია, როდესაც მაშველი ეუბნება, რომ ერთი ადამიანია დაშავებული და ზუსტად ორ წამში შემოტრიალა და ჟურნალისტი პირდაპირ ეთერში და ამბობს, რომ 10 ადამიანია დაშავებული. Ну აი, არ ვიცი. Sasacilo არის, მაგრამ sasacilos არ არის რეალურად ეს, იმიტომ რომ ეს სახეა თითქოს. Აი მოусმინოთ კიდევ ერთხელ ამ ჩანაწერს, საზოგადოებასაც მოусმინოთ ჩვენს მაყურებელს და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი ამ თემაზე. კი ბატონო. ო რავი, ერთი ეგარი გამეთქი. Всё, окей, დაცეს მე დასაწერო, აი ეგ ჩაგუა და ხელში, საიდუმლოც ხარო მოგვაწოდა, სადაც ეს არის. კი, კი, სუსიდან მოგვაწოდა წყარო. Probosat ekvalitet zamie. Melo spaiso. Ide ragatsa akma, ra. Ragatsebi akto da kodakhis dodats mista is ise lekha dodaris anonsi tu. Nakhe is ragatsa failebi audio ertsvaits roi. Dodarisats a? Ika dodaris arkhagamadzesats da lechi. Melo ragatsa gakhovanebuli anisa. Gakhovanebuli ame kuinba ragatsa chat. Gasgoda dodaris arkhalebi aria ragatsa is dodaria shemishari magazi. მე პრინციპში კითხვა, რა კითხვა უნდა დავსვა ამასთან დაკავშირებით? პირდაპირ შეფასებაზე გადავიდეთ. იცით, მე ორი кошмари გამოვიარე უშიშროების სისტემაში მუშაობის პერიოდში. პირველი кошмари, პირველი დაატყმა ჩემთვის იყო, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა მოსკოვიდან ჩამოსულმა სააკაშვილმა პირველი რაც გააკეთა 2004 წლის მარტის ბოლოს გააუქმა ეროვნული უშიშროების ეროვნული აკადემია, რომელიც იყო უნიკალური თავისი კადრებით, უნიკალური თავისი სწავლების სისტემით
და ფაქტიურად მოაცილა აი ამ სისტემას, უშიშოების სისტემას ეროვნული კადრები, ხომ? Რომლებიც პროფესიონალები უნდა ყოფილიყვნენ, უნდა იმუშავათ მათ შორის რუსეთზე, მათ შორის ყველა იმ მოწინააღმდეგეზე, თეორიულზე თუ პრაქტიკულზე, რომელიც ჩვენ ქვეყანას უტევდა და უტევს. Მაგრამ საკონტროლო გასროლის ტოლფასი იყო ჩვენ სისტემაში აი ამ ადამიანის გამოჩენა. Მე არ მინდა კიდევ ერთხელ ვამბობ, შევეხო მას პიროვნულად. Ეს ერთი. Მეორე, მისგან განსხვავებით, მე როგორც იტყვია, ყოფილები არ არსებობენ და მე ძალიან დიდ პატივს ვცემ აი ოფიცრის მუნდირის ღირსებას და მე არასდროს, ასად, ათ წერილობით, ათ გადაცემებში არ შევხებივარ ჩემი საქმიანობის იმ ტექნიკურ მხარეს, ოპერატიულ მხარეს, რომელსაც ვეც საკუთარ თავსაც ხანდახან ვეღარ ვანდობ ხოლმე შეხსენების დონეზეც კი. Იმიტომ ის მართლა საიდუმლო ხასიათს ატარებს და საქართველოს უშიშროების სისტემა აკეთებდა და დღესაც აკეთებს ძალიან დიდ საქმეს ქვეყნის უსაფრთხოების აი ამ უზრუნველყოფის მიზნით. Მაგრამ როდესაც ამ სისტემაში მოდის ადამიანი, რომლის რა ვიცი მე განათლება არის წნორის უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტი, ადამიანი, რომელსაც ელემენტარულად ჯარში არ უმსახურია, ანუ სამშობლო დაცვა რა არის, ახალგაზრდობაშიც არ იცოდა. Ადამიანი, რომელმაც 3 წელიწადში, 4 წელიწადში, ну, კი გახდა ვიცეპოლკოვნიკი, ხო, მაგრამ ეს არის, ну, როგორ გითხრათ, ეს არის ძალიან, არ ვიცი, ომი უნდა მოიგო, ან რაღაც რეზიდენტურა უნდა გახსნა რამოდენიმე ქვეყნის საქართველოში, რომ 3 თუ 4 წელიწადში 0-დან თუნდაც ვიცეპოლკოვნიკი გახდე, ну, დამიჯერეთ, რა ეს ესია. Ამიტომ ეს ადამიანი 2008 წელს დამსახურებლად გაუშვეს სისტემიდან, მაგრამ კაი, ხო შეიძლება წახვიდე. Წახვიდე და დაკავდე რაღაცა ბიზნესით. Მით უმეტეს, რომ 2014-15 წლებში მის მიერ შეფსებული დეკლარაცია იყო ფაქტიურად ცარიელი. Ცარიელი იყო, მაგრამ 16-17 წლებში უკვე სოლიდური მატება ჰქონდა მდოვლათის, ხომ? საიდან შემოტანილი ექვს სხვა საკითხია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რას წარმოვიდგენდი მე, რომ ნომინალურად სპეცსამსახურების მეორე ადამიანი ქვეყანაში, კარგი, რომ თქვა სერიოზული პოლიტიკური ტელე გადაცემების გმირი ყოფილიყო. აი ყველაზე ყვითელი პრესის, ყველაზე ყვითელი თუ შავი წარმომადგენლის ინფორმატორი როგორ უნდა იყო, მით უმეტეს, ოდესაც აი ეს ჩანაწერი ჩვენ მოვისმინეთ, რა სიტყვებით მოიხსენიებენ მას, ხომ? ეს იყო უბინძურესი, ეხლაც უბინძურესია, შავნოდარას დაქალია და არ ვიცი, აი ამ ყველაფერს ადამიანი, რომელიც ასოცირდებოდა ქვეყნის სპეცსამსახურების, ну, მეორე პირთან ყოველ შემთხვევაში, ან თავმოყვარეობას ადარი, ან არ ვიცი მე, აი რა სიტყვები არ მყოფნის, მე ვერ წარმომიდგენია აი ამ გადაცემის, გუშინდელი გადაცემის შემდეგ, ან როგორ უნდა იაროს ამ ადამიანმა, ან თავაწეული თუ როგორ, აი საერთოდ როგორ უნდა იაროს. Იმიტომ რომ აქ მე რა თქმა უნდა მაქვს სუბიექტური დამოკიდებულება, თუმცა ამასაც ობიექტური ხასიათი აქვს. Როდესაც მე შემომიგზავნა აი ამ შავნოდარას ჯგუფი, ხო, ზონდერ ჯგუფი ჟურნალისტების ეგრეთ წოდებულების, აბსოლუტური ფეიკით, აბსოლუტური ცილისწამებით. Амас конда мизнат ჩემი ან გომარეობიდან გამოყვანა, მაგრამ რაჩენ არ გეკუთვნის, რაჩენ არ ჩაგიდენია ცხოვრებაში, დღეში სამჯერ გამომიგზავნო ვიღაცა, ხო? ეს ჩემზე არაფერს არ იმოქმედებს აბსოლუტურად და მიზანს ვერ მიაღწიეს, ჩემი ვთქვათ, ვერც გაჩუმება, გაჩუმებას მიაღწიეს პოლიტიკურ ასპარეზზე. Булингиც ცადეს თქვენი, ხო? Булингиც ცადეს გამიგედა, ну აი ჟურნალისტების ბულინგთან დაკავშირებით უნდა ვთქვა აუცილებლად. ჩვენ ყავს ჟურნალისტი სოსო ხოფერია, ძალიან პირველ რიგში ძალიან მაგარი ადამიანი და თავის საქმის პროფესიონალი, რომელიც სამეგრელოს კორესპონდენტია. და მოხდა ესეთი რამ, დღეს ის იყო გადაღებაზე ელენე ხოშტარიასთან. და მან ელენე ხოშტარიას დაუსვა ის კითხვები, რა კითხვებიც მთელ საქართველოს აქვს მასთან. დარწმუნებული ვარ, მის მეგობრებსაც აქვთ ეს კითხვები, მაგრამ უბრალოდ საჯაროდ არსვავენ ამას. და ამ კითხვების დასმის შემდეგ, როგორც ჩანს, კრიტიკულ მედია წოდებული მედია მენეჯერები გაგიჟდნენ, ეს შერაცხეს ეს ყოველივე რაღაცა მედია სტანდარტების დარღვევა და დაიწყეს სოსო ხოფერიას ბულინგი ჩვენი ჟურნალისტის.
შეურაცხყოფაც მათ შორის. Მაგალითად ისეთი ადამიანები, რომლებიც მიხეილ სააკაშვილის მართველობის დროს, როდესაც ხალხს ციხეში აწამებდნენ, რაღაცა კატების გატყავებაზე აკეთებდნენ სიუჟეტებს. Ისეთი ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ იმჩნევდნენ. Ისეთი ადამიანები, რომლებიც თავად დაარბიეს მიხეილ სააკაშვილის დროს და დღეს მიხეილ სააკაშვილს ემსახურებიან. Da, criticul mediat moact tavi, obiectul mediat moact tavi. Ai meminda rom, ești ceana țării, n-aș putea mohta ușor de linie hoșari asta. Rachit hobby sme bodai. Când s-a putut din pon 010. Asetic it hobby arse, bob se linie hoșari asta. N-am ruble tan dacă au șirebi, da, ist gaz. Da, s-a hobby rusul ca au șirebi sau obrus. Ai tu șezi leba, ești ceana țării ca ușor? ხო, ნუ ეს გრძელდება კიდე უბრალოდ ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე, მთლიანად ვერჩავსვით აქ და აი ამ კითხების გამო დაუწყეს ბულინგი და შეურაცხყოფა ჩვენ ჟურნალისტს. რა კატეგორია ხალხმა ეს უკვე ჩამოთვალეს ძალიან მოკლედ ესე ვთქვათ. Და საინტერესოა რომ აი ამ კრიტიკულ მედიას დასავლეთის შუქურად რომ მოაქვს თავი, რატომ არ უჩნდება კითხვა ელენე ხოშტარიასთან, რომელიც სხვის რუსულ კავშირებზე საუბრობს, ხო კრიტიკული მედია არიან. კი. სხვა სხვის რუსულ კავშირებს რო ეძებთ, ქალბატონო ელენე, თქვენი რუბლები საიდან ირიცხება, ან რატომ ირიცხება, ან ამაზე რა კომენტარს გააკეთებდით, ხო? პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე, რომელი ქვეყნის მოქალაქეა. Ეს ხომ ელენე, ნუ ნაყოფიაზე მაქვს საუბარი. ეს ხომ ფაქტებია, ხომ? ამას არ უნდა ის რაღაცა ფეიქ, რაღაც შეფუთვა, ხო? Ეს არის ფაქტი, რომელსაც არც უარყოფთ. Უბრალოდ გასაოცარია, რომ 25 წლის განმავლობაში ღებულობდით აი ამ თანხებს, ხო? Რაც არის აი სპეცსამსახურების ენაზე, ეს არის იდეალური ლეგენდა, როგორ შეიძლება საკუთარი, ასე ვთქვათ, რეზიდენტურის წევრები 25 წლის განმავლობაში, ასე ვთქვათ, აი ლუკმაპუვის გარეშე არ დატოვო და ეს ყველაფერი შეფუთო. მინდა რომ მოვასწრო ესეც და აი როგორ განმარტავს და რა ახსნას უძებნის ელენე ხოშტარიას მამა, ანუ პრობლემას რა შეხედავს ელენე ხოშტარიას მამა და ზოგადად მისი ოჯახი როგორ ჩანს, ხო? იმ სიტყვებით, რა სიტყვებით? რას ხედავს მთავარ პრობლემად ამ ამბავში? ის არის მთავარი პრობლემა, რომ რუსეთიდან ისინი წლებია რუბლებს იღებენ, თუ აი ის რაზეც ახლა ჩვენ მოვისმენთ ერთად. თუ შეიძლება ესეც გავუშვათ. კიდან გაბოზდა ეს ამბავი. გაბოზებულია. გაბაზა რა. და გაბაზებულია. Ანუ ბანკმა ჩაგიჩაუშვა. არ უნდა მისცეს ინფორმაცია. ანუ არ უნდა გახდეს ასეთი ინფორმაცია ცნობილიო. ესაა მთავარი პრობლემა, ხდებით? ინტელიგენციის ენა რაც მთავარია, ხომ? ინტელიგენციის, რომელიც დიდი თეატრიდან ფულს იღებს, მარიინსკის თეატრიდან ფულს იღებს და აი ამ ყველაფერზე აქვს აი ესეთი ლაკონური პასუხი. ძალიან ისეთი ლაკონური და გასაგები. Да, ის ახსნაც მოსმენილი გექნებათ, ხო? ალბათ ტანკების გასაკეთებლად ყვარდა უნდა. საინტერესოა, რატო არ მოითხოვეს ამ ადამიანებმა მაგალითად აი ესეთი რუსეთის თეატრი რატო იყენებს აი ამ დეკორაციებს დღემდე? Ფულს რომ იღებენ ეს კი არა. საერთოდ ამ დეკორაციებს, აი ეს უდიდესი ქართველის დეკორაციებს, რატო იყენებ? ამაზე პრეტენზია რატო არ უჩნდებათ? მაშინ როდესაც პრეტენზია აქვთ გლეხებთან, რომლებიც ყიდიან საკუთარ პროდუქციას რუსულ ბაზარზე. Ამ ოჯახის ახსნა განმარტებებს უსმენდი, ხო? თვალწინ მედგა აი ამ ცნობილი ამერიკული კინოს შედევრის ჯაზში მხოლოდ ქალიშვილები არიან, აი ეს სცენა, როდესაც მაფიოზები იკრიბებიან მაიამის ერთ-ერთ სასტუმროში და რა აწერია ბანერს იტალიური ოპერის მოყვარულთა მესამე საერთაშორისო ყრილობა, ხო და ნუ თეატრები გამახსენდა. გასაგებია. ხო, თეატრში არიან პრინციპში, ოღონდ როლებს ვეღარ ასრულებენ. კი ბატონო, კი. დაიხურა ფარდა. და ფარდის გარეთ დარჩნენ ოღონდ. ძალიან დიდი მადლობა დავით ქართველიშვილი ანალიტიკოსი იყო ჩემთან სტუმრად. Ჩვენ კი დავბრუნდებით ორ შაბათს, ახლა კი არ უნდა გადართოთ, რადგან წინგელოდებათ ბლოგი, შემდეგ სამნიდაკო. დარჩით პოზიტივიზე და მადლობა რომ გიყურეთ.